ბიძინა, რატომ ამავიჩვენე ის განმავლობაში ამ მასალებს? იმიტომ რომ პატიმრები ეწამებინათ საქართველოს დესტაბილიზაციაში. დაბა სანდა, ახ პასუხი გამეცით. თქვენ პროკურორი კი არ ახალ. თქვენ ხართ ჩაოლებრივი ადამიანი. ეხორმა დაწმარეთ, ეხლა დაწმარეთ, დაწმარეთ, ეხლა დაწმარეთ, დაწმარეთ. რასაცოდები ხარ, კაცო, რა არის? რატო ვარ საცოდები? საცოდები ხარ, შვილო, აბა რა ხარ? კითხვადი, უსუსურ კითხვასვა, სულელურ კითხვასვა, აი ბედა ბიგეთ. სადა გაქვს საბუთი რომ 7 თვე მემალოთ? ნახავდით თქვენი Facebook გვერდზე მოხვა პროტესტი ქართველების მხრიდან, რამდენიმე ათეული თუ არა ასეული კომენტარიც კი დაიწერა ამ შეშფოთებასთან დაკავშირებით. I think his clear commitment to the principles of rule of law. I gave the Prime Minister the following answer. Prime Minister, I really appreciate your commitment. I don't see a need for the institutions to follow the law. I have confidence. ბიძინა, რატომ ამავიჩვენე ის განმავლობაში ამ მასალებს? იმიტომ რომ პატიმრები ეწამებინათ საქართველოს დესტაბილიზაციაში. დაბა სანდა, ახ პასუხი გამეცით. თქვენ პროკურორი კი არ ახალ. თქვენ ხართ ჩაოლებრივი ადამიანი. ეხორმა დაწმარეთ, ეხლა დაწმარეთ, დაწმარეთ, ეხლა დაწმარეთ, დაწმარეთ. რასაცოდები ხარ, კაცო, რა არის? რატო ვარ საცოდები? საცოდები ხარ, შვილო, აბა რა ხარ? კითხვადი, უსუსურ კითხვასვა, სულელურ კითხვასვა, აი ბედა ბიგეთ. სადა გაქვს საბუთი რომ 7 თვე მემალოთ? ამ ვიზიტის შემდეგ ეს თემა ამოწურულია.